8 ოქტომბერს არჩევნებზე არჩევანი გააკეთეთ ძალიან ბევრი რამის გამო და არა მხოლოდ იმის გამო, რასაც მოვისმენთ ამ დღეების განმავლობაში. რესპუბლიკური პარტია საზოგადოებას მოუწოდებს არჩევანი ემოციურ ფონზე არ გააკეთოს. ვინ ცდილობს ტემპერატურის აწევას, ფარული ჩანაწერები და მოსალოდნელია თუ არა ახალი ვიდეო და აუდიო ჩანაწერების გავრცელება. ახლა ამ თემაზე საუბარს რესპუბლიკელების ერთ-ერთ ლიდერთან, ლევან ბერძენიშვილთან განვაგრძობთ. საღამოშტობისა ბატონო ლევან. მოგესალმებით. ბატონო ლევან, არჩევნებამდე 11 დღით ადრე საზოგადოება მორიგი ერთი შეხედვით რაღაც გაურკვეველი წარმომავლობის აუდიო ჩანაწერი ნახა. თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი ამბობს, რომ ეს ყველაფერი ემოციური ფონით წარმატების მისაღწევად კეთდება. შეგიძლიათ თქვენ კონკრეტულად გვითხრათ, ვინ დგას თქვენი აზრით ამ ყველაფრის უკან? უპირველეს ყოვლისა უნდა გითხრათ, რომ მე ვერ დავეთანხმები ვერცერთ მოსაზრებას, რომელიც ამბობს, რომ ნიშნულობა არ აქვს ვინ გააკეთა და ვინ ატვირთა, არამედ ნიშნულობა მხოლოდ იმ შინაარს, რომელიც არ არის დადგენილი რამდენად აუთენტური. რა თქმა უნდა, ეს ატვირთვა არის დანაშაული, უბრალოდ სისხლის სამართლის დანაშაულია, ვინც ეს გააკეთა, ვინც ჩაწერა, თუ ჩაწერა უკანონო, თუ ატვირთა, ეს ყველაფერი არის დანაშაული, ამას შეიძლება გამოძიება. სანამ ასეთი გამოძიება არ მოხდარა, იმის თქმა, რომ ეს უნიშნელო არის ძალიან შემაწუხებელი იმ თვალსაზრისით, რომ პირდაპირ მიუთითებს, რომ როგორც ჩანს ვიღაცის ინტერესებში არის. მე ვიცი, ვის ინტერესებში არ არის ახლა ამ წუთას კონკრეტულად, არც ჩემს და არც ჩემი პარტიის და არც ჩემი საზოგადოების ინტერესში არ არის ასეთი ტიპის დაძაბულობის შემოტანა და არ იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში არც ნაციონალური მოძრაობის ინტერესებში. ასე რომ, კარგად ჩანს, ვისი ინტერესი შეიძლება იყოს ამ ფარული ჩანაწერების გამოყენების მუქარის მსხვერპლი. თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერიც იყო გამხდარა თინა ხიდაშელი. არაერთხელ თქვენი აზრით ეს ერთი და იგივე ხელწერა, ბატონო ლევან? ეს მინდა გითხრათ, რომ ასეთი ჩანაწერები გულისამრევი არის ყოველთვის, მაშინაც როცა ადრე კეთდებოდა, ჩემზე რო გაკეთდა მიხეილ სააგაშვილის დროს და ახლა რო კეთდება, ეს ყოველთვის გულისამრევია და ყოველთვის ხელისუფლება დამნაშავე, სანამ არ იპოვის იმას, ვინც გააკეთა. თუ არ იპოვიან იმას, ვინც გააკეთა, მაშინ სრულიად ნათელია, რომ ხელისუფლება თვითონ გააკეთა. რა თქმა უნდა, ამას ახლა ეს არის 2-2-4 პოლიტიკაში. მე ეს ნანახი მაქვს. სამწუხაროდ აღარ მინდა ვილაპარაკო ახლა იმაზე, თინა ხიდაშელს ვეხება, მე პირადად შემეხო, ვინ შემეხო და როგორ შემეხო, ეგ ალბათ თქვენ გემახსოვრებათ, ახლა შორს არ არის ის კაცი თქვენი ტელევიზიისგან, მაგრამ დღეს რაც კეთდება, კიდევ ერთხელ შინაარსი მეორე ნიშნულობისა, არის ნიშნულოვანი შინაარსი, მაგრამ უპირველეს ყოვლისა უნდა გაირკვეს ის, რაც კალბატონმა თამარ კალდანმა ბრძანა, უნდა გაირკვეს ვინ დაამზადა, იყო თუ არა მიყურადება კანონიერი, არის თუ არა გაცემული ამაზე სანქცია, თუ არ არის კანონიერი, ვინ ჩაიდინა ეს უკანონობა, ვინ ატვირთა და ასე შემდეგ. თუმცა მართველი გუნდი მუდმივად შინაარზე აკეთებს აქცენტს. მესმის, მაგრამ ჩვენ ხო არა ვართ მართველი გუნდი და ჩვენ ხო ვართ საზოგადოება, ჩვენ გვაინტერესებს ვინ მართველი გუნდი ამბობს რა მოხდა, მე კანონი თუ დაირღვეოდა, მე ასევე ვიტყვი ახლა ირაკლი კობახიძეს, არ აღელვებს კანონი რო დაირღვა და ჩვენ ამ კანონის წინააღმდეგი იმიტომაც ვიყავით, რომ ასეთი საფრთხე არსებობდა. მოსმენების კანონი არის ის წყალგამყოფი, რომლის გამო ჩვენ ფაქტობრივად მოგვიწია შიდა ოპოზიციაში ყოფნა. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ამას აქვს მნიშვნელობა, სანამ გამოძიება არ დაადგენს, რომ ეს დანაშაული ამან და ამან ჩაიდინა და სანამ გამოძიება არ დაადგენს რამდენად ავთენტურია, რამდენად არ არის წყვეტა, არის თუ არა მონტაჟი, ის იმის ხმა არის თუ არ არის ამის ხმა და სხვა, მანამდე ეს ლაპარაკი არ არის სამართლიანი. სხვა ამბავია, რომ მათ უნდა შექმნან ეს ფონი, ჩვენ არა ვართ თანახმა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოში ახლა არ არის რევოლუციური სიტუაცია, ეს მინდა მიხეილ სააგაშვილმაც იცოდეს, იმიტომ რომ როგორ ჩანს შორს და ისიც რაღაცას ვერ ხვდება, არ არის ეს სიტუაცია, ვერავინ ვერ შექმნის რევოლუციას იქ, სადაც არ არის რევოლუციური სიტუაცია, ეს 2-2-4-ია. ამიტომ ვისინი, ვინც ფიქრობს, რომ შექმნან სიტუაცია, ცდებიან, ისინი, ვინც ფიქრობს, რომ შექმნან ილუზია, ვითომ ვიღაცა ქმნის რევოლუციურ სიტუაციას და ამ ნიადაგზე უნდა რაღაცა დამატებითი პოლიტიკური დივიდენდები მიიღონ, ისინიც ცდებიან. ჩვენ მაგალითად რესპუბლიკელები, ისე როგორც სხვა პარტიები, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ არჩევნები ჩატარდეს მშვიდ გარემოში. არ არის საჭირო აქ არანაირი ამ ტიპის დაძაბულობა. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ
არავის არ აქვს უნარი დაძაბოს, მათ შორის არც ხელისუფლებას არ აქვს უნარი დაძაბოს სიტუაცია, რომელიც არ არის დაძაბული ახლა. გასაგებია, რომ ნაციონალური მოძრაობის გაუქმება არის ვიღაცის იდეა, მაგრამ პოლიტიკური ბრძოლის ხერხები არსებობს და იბრძოლონ როგორ დაუკარგონ. ბატონო ლევან, აი ამ ყველაფრის ფონზე ამომრჩეველმა რა უნდა ქნას არჩევნებამდე, სულ რაღაც 10 დღე დარჩა. დარჩენ საკმარისი დროა იმისთვის, რომ მათ დაიაზრონ ჩერტორმები გადაწყვეტილება მიიღო. ახლა 10-ია როგორ წხედა. მე გეტყვით რა უნდა ქნას ამომრჩეველმა. ამორჩევებმა უარი უნდა უთხრას როგორ ძველ ხელისუფლებას, ნაციონალურ მოძრაობას, ისე ახალ ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას. ორივეს უნდა უთხრას უარი და აირჩიოს ის პარტიები, რომლებიც გაცილებით უფრო ცივილურად და წესიერად გამოიყურებიან ამ კონკრეტულ მითარებაში. ჩაწერების პარტიებს უნდა უთხრან უარი. ერთი ამას აკეთებდა მრავალი წლის განმავლობაში, მეორე ამას აკეთებს მრავალი წლის განმავლობაში. ასე ჩემი აზრი მეკითხარით. ერთი თემა, რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკაში შესაძლო დაბრუნებას, ამაზე ორი დღეა უკვე განცხადებები კეთდება. რას ფიქრობთ თქვენ ამ თემაზე? მე ვფიქრობ, რომ ეს იყო უბრალოდ რეგიონალურ ტელევიზიაში შეკითხვა, რომელზეც პასუხი ვერ მოიფიქრა და ასე ბძანა ბიძინა ივანიშვილმა, ირაკლი ღარიბაშვილი პოლიტიკაში დაბრუნდება თუ არა, არავის საქმე არ არის გარდა ირაკლი ღარიბაშვილისა. უნდა გითხრათ, მე პროგნოზ გეტყვით, თუ ირაკლი ღარიბაშვილი იქნება პრეზიდენტობის კანდიდატი, ის ამარჩევნებს ჩემი აზრით წააგებს და მე ყველაფერს ვიზამთ იმისთვის, რომ ირაკლი ღარიბაშვილის პრეზიდენტობა კიდე ეს უბედურება თავიდან ავაცილოთ, იმიტომ მას ეყოლება კონკურენტები, მაგრამ არ უთქვამს კაც არ და ბრუნებულა ამარჩევნებში არ მონაწილეობდა, ორი წლის მერე არჩევნებში მიიღებს თუ არ მონაწილეობას, საიდან იცის ვინმე, თუნდაც მას ერქვას ბიძინა ივანიშვილი. მე ეს ვერ გავიგე კარგად, ამიტომ არ ვღელავ მაგ საკითხთან დაკავშირებით, მე მგონი ნაადრევია ჯერ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. კურიერის კითხვებს რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი ლევან ბერძენიშვილი პასუხებ